უნდა დაიხარჯოს თუ არა საახალწლო ღონისძიებებზე და განათებაზე 3 მილიონი ლარი? ალბათ არ უნდა დაიხარჯოს, უფრო სხვა რამეებში უნდა იხარჯებოდეს რამდენი ფული. 3 მილიონი არ არის ხა რაღაცა ცოტა თანხა ხო? აუ მე მაგალითად უპატრონო ბავშვთა სახლში დავეხმარებოდი. იმიტომ რომ მართლა უჭირთ და მართლა საგანგაშო სიტუაცია აქვთ ბევრს. თუ აუცილებელია განათლებისთვის, უნდა დაიხარჯოს, მაგრამ ჯობია ეკონომიკა, გაჭირებული ქვეყანა, ამდენი ღარიბი რობა, ამდენი გაღატაკებული და ამდენი სიერი, ჯობია ეკონომიკურად გაგეთეს ყველაფერი. კამრები შემოვიჭიროთ და შემოიჭირონ კამრები და ამ გააჭირებულს და ეკონომიკა გააკეთეს. არ ვიცი, ვერ ვიყვები ამ საკითხში და ალბათ ასია საჭირო. ვერ გეტყვი ამას. აგი მე ახლა საკუთარი პრობლემიდან გვაქვს ახლა. მთავრობის გადასაწყვეტ საქმეს ალბათ ვერ გადაწყვეტავ. ალბათ უნდა დაიხარჯოს სილამაზისთვის. ეს ისეთი დღე არის, რომ უნდა დაიხარჯოს. ფული უნდა დაიხარჯოს შესაძლოა როგორც ასეთი, მაგრამ მე ვფიქრობ, ცოტა ამდენი ასეთი დიდი თანხის დახარჯვა მისასწონელი უფრო სხვა რაღაცეებისთვის იქნებოდა. მაგალითად შეიძლება იყოს განათებები, მაგრამ ხალხი სახლში ხვდებოდეს ამ ყველაფერს და ახალ წელს სახლში ატარებდეს. ხალხს იმის ფული რო ქონდეს, რომ სადმე რესტორანში შეხვდეს, უკეთესი იქნება ჩემთვის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წაადგება უფრო გალამაზდება ქალაქი და უფრო უკეთესი იქნება. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა იხარჯებოდეს? ნუ შესაძლებელია ამდენი არა, მაგრამ არის უბნები და ადგილები, სადაც აუცილებელია ეს განათება, ჩემი აზრით. რა თქმა უნდა არა. 3 მილიონი, როდესაც 3 მილიონი ასეთი გაჭირებულია, ხო? არა? ამაზე ორი აზრი არ არსებობს.